ბიზნეს პროცესების მართვის პროგრამული უზრუნველყოფის დანერგვის თანადაფინანსება. ეს არის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს პროექტი, რომელიც განკუთვნილია აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირებისთვის. პროგრამა მოიცავს შესაბამისი პროგრამული უზრუნველყოფის შეძენისა და დანერგვის ხარჯების თანადაფინანსებას და მიზნად ისახავს საწარმოო და საოპერაციო პროცესების გაუმჯობესებას, რესურსების ეფექტიან მართვასა და ბიზნესის კონკურენტუნარიანობის ზრდას. პროექტის ფარგლებში ფინანსდება შემდეგი პროგრამული მიმართულებები: ფინანსური აღრიცხვის, მარაგების გაყიდვების, შესყიდვების მომხმარებელთა მომსახურების და ურთიერთობის მართვა, ასევე ოპერაციული დაგეგმვის მიმართულება. თანადაფინანსება განისაზღვრება სერვისის ღირებულების არაუმეტეს 80%-ით, მაქსიმუმ 2000 ლარის ოდენობით. ბენეფიციართა თანადაფინანსება ხორციელდება რიგითობის პრინციპით, ქვეპროგრამისთვის გამოყოფილი ფინანსური რესურსის სრულ ამოწურვამდე. პროგრამაში მონაწილეობის მსურველებს შეუძლიათ დოკუმენტები ელექტრონული ფორმით წარადგინონ. გასათვალისწინებელია, რომ მოთხოვნიდან არაუგვიანეს 10 სამუშაო დღის ვადაში სამინისტროს ყველა საჭირო დოკუმენტი უნდა წარედგინოს. წარდგენილი ინფორმაციის მოთხოვნებთან შესაბამისობის დადგენის შემდეგ ბენეფიციარსა და სამინისტროს შორის გაფორმდება ხელშეკრულება. ყველა პირობის შესრულების შემდეგ კი 5 სამუშაო დღის ვადაში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო უზრუნველყოფს თანადაფინანსებას. პროგრამაში ჩასართავად წარსადგენი დოკუმენტაციის სია და დამატებითი ინფორმაცია შეგიძლიათ იხილოთ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ერთიან ელექტრონულ პორტალზე, პორტალ აფხაზია გოვ ჯი.